ეს არის ახალი სამზა მოსკოვის სასამართლოში პუტინის მოწინააღმდეგე გოგონათა პანკ-ჯგუფის ფუსი რაიოტის პროცესი განახლდა ბრალდების მხარე სასამართლო დარბაზიდან ვიდეო და ინტერნეტ ტრანსლაციის აკრძალვას ითხოვს თუმცა დაცვის მხარე ამოთხოვნას ეწინააღმდეგება გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია-კონცერტის ორგანიზებისთვის დააგავეს ფუსი რაიოტის სამწევრს ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული რაც 7 წლამდე პატიმრობას გულისხმობს დღეს ბრალდებებზე ჩვენს რეაქციას გავაცნობთ, რაც წერილობით მოვამზადეთ. ახსნით, რატომ არ ვეთანხმებით და არ ვაღიარებთ ბრალდებას. ვისაუბრებთ ჩვენს საქციელზე, რაც დასჯადი არ უნდა იყოს. მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველამ გაიგოს, განსაკუთრებით კი დაზარალებულმა მხარემ. დიმიტრი მედვედევი მომავალში პრეზიდენტის თანამდებობაზე კენჭისყრას არ გამორიცხავს. ამის შესახებ რუსეთის პრემიერ-მინისტრმა ბრიტანულ გაზეთ „ტაიმსთან“ ინტერვიუში განაცხადა. მედვედევი იმედ გამოთქვამს, რომ პოლიტიკაში დიდი ხნით დარჩება. ჯერ ისევ ახალგაზრდა ვარ და არ გამორიცხავ, რომ თუ ხალხს მოუნდება პრეზიდენტობისთვის კვლავ ვიბრძოლო, მაგრამ თუ მათ მოუბეზრდი, მაშინ დავემშვიდობები და მემუარების წერას დავიწყებ, განაცხადა რუსეთის პრემიერმა. იულია ტიმოშენკო საპარლამენტო არჩევნებზე ოპოზიციის ერთიან პარტიულ სიას უხელმძღვანელებს. სიის მეორე ნომერი კი პარლამენტის ყოფილი სპიკერი არსენ იაცენოკი იქნება. საარჩევნო სიასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება დღეს ოპოზიციური გაერთიანების ყრილობამ მიიღო. თუმცა უკრაინის კანონმდებლობა ნასამართლეობის მქონე პირს არჩევნებში მონაწილეობას უკრძალავს. შეგახსენებთ, რომ ტიმოშენკო სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ბრალდებით ქალთა კოლონიაში 7 წლიან სასჯელს იხდის. ტრაიან ბასესკუმ პრეზიდენტის სავარძელი ისევ შეინარჩუნა. ამომრჩეველთა დაბალი აქტივობის გამო რუმინეთში რეფერენდუმი ჩაიშალა. საარჩევნო უბნებზე ხმის მისაცემად მოსახლეობის მხოლოდ 46% მივიდა. კანონით კი სავალდებულო იყო 50%-იანი ზღვარის გადალახვა. რუმინეთის პრეზიდენტი ტრაიან ბასესკუ იმპიჩმენტს უკვე მეორედ გადაურჩა. ბასესკუ მოსახლეობას პირდება, რომ საპრეზიდენტო სასახლეში დაბრუნების შემდეგ საზოგადოების კონსოლიდაციაზე იზრუნებს. რუმინელებმა ხმა მეკი არა რუმინეთს მისცეს. ბევრი მათგანი სახლში დარჩა, რის გამოც აქტივობა დაბალი იყო. დანარჩენებმა კი არჩევანი სინდისის კარნახით გააკეთეს. ამით მათ თავიანთი სურვილი გამოხატეს იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება რუმინეთის ბედი არა კანონმა, არამედ პოლიტიკოსების ჯგუფმა გადაწყვიტოს. 200,000-ზე მეტ მალეპოელმა სახლკარი დატოვა ის მას შემდეგ, რაც სამთავრობო ჯარებმა ქალაქებზე კონტრშეტევა დაიწყო. თვითმხილველები ამბობენ, რომ სამთავრობო არმიამ ამბოხებულთა ნების გატეხა ვერ მოახერხა. ასადის რეჟიმი ალეპოს ბრძოლას ომის გარდამტეხ ეტაპად მიიჩნევს. თავად ამბოხებულები კი სირიულ არმიას ალეპოში სასაფლაოს მოწყობით ემუქრებიან. საომარ ქმედებებს უკვე გამოეხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი. ალეპოსის სამთავრობო ჯარების შეტევა ასადის კუბოზე ბოლო ლურსმნის დაჭედების დასტურია. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ტუნისში ჩასვლამდე განაცხადა. შეერთებული შტატების განცხადებით ვაშინგტონი სირიის ოპოზიციას აქტიურად დაეხმარება, თუმცა ეს დახმარება მხოლოდ არასაბრძოლო ტვირთს, კავშირგაბმულობის საშუალებებსა და მედიკამენტებს გულისხმობს. სრულიად ნათელია, რომ ალეპო იმ ძალადობის კიდევ ერთი ტრაგიკული მაგალითია, რასაც ასადის რეჟიმი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ გახორციელებს. ასადი ამ პროცესს განაგრძობს და ლურსმანს საკუთარ კუბოში შეაჭდებს. ალეპოზე ასადის ჯარების კონტრშეტევა გრძელდება საბრძოლო ვერტმფრენებმა და არტილერიამ ქალაქი რამდენჯერმე დაბომბეს. ამბოხებულების შეიარაღების ნაკლებობაზე საუბრობენ. ყოველდღიურად ვიღებთ 40-50 დაჭრილს და ამ რიცხვში დაღუპულები არ შედიან წუხელ კი ფარდოს რაიონიდან 30 დაჭრილი მივიღეთ. ყველანი მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ. იყო 20 დაღუპულიც, ისეთი დამახინჯებული იყო მათი გვამები, რომ ამოცნობას ვერ შევძელით. ამასთან ალეპოს მცხოვრებლები ამბობენ, რომ ქალაქში საკვების უკმარისობაა. მადლობა უფალს, რამდენიმე ნივთი მაინც გვაქვს, პოულობთ საკვე პროდუქტსაც და რაც მთავარია, პურს გვაძლევენ. პარალელურად იორდანიაში სირიის საზღვართან პირველი ლტოლვილთა ბანაკი გაიხსნა. ბანაკი 120,000 ადამიანზეა გათვლილი. გასულ ღამეს აქ უკვე ასეულობით სირიელი ლტოლველი მიიღეს. გაეროს ცნობით, დღის განმავლობაში იორდანიის საზღვარს საშუალოდ 2,000-მდე კაცი კვეთს. ეს პირველი ლტოლვილთა ბანაკია იორდანიაში. როგორც ვიცით, 16-თვიანი დაპირისპირების შემდეგ ჩვენს ქვეყანაში დაახლოებით 152,000 სირიელი შემოვიდა. ტრაგედია, ძალადობა და მკვლელობა ხალხს თავისი ქვეყნის დატოვებას აიძულებს. ალეპოს სირიის უმსხვილესი ქალაქია 2.5 მილიონი მცხოვრები. ამ ეტაპზე არ ვრცელდება დაღუპულ მოქალაქეთა ზუსტი რაოდენობა, თუმცა 2011 წლის მარტიდან ქვეყანაში 17-თვიანი დაპირისპირებას 20,000-მდე სირიელი შეეწირა.
ინდოეთში სამგზავრო მატარებელში ხანძარს 50 ადამიანი ემსხვერპლა. ერთ-ერთ ვაგონსა და 72 ადამიანი იმყოფებოდა ცეცხლი გამთენიისას გაუჩნდა. მგზავრების ნაწილს ეძინარის გამოც მათ თავის გადარჩენა ვერ მოახერხეს. რამდენიმე მგზავრმა ცეცხლისგან თავის დაღწევა მატარებლიდან გადახტობით შეძლო. სხვადასხვა ხარისხის დამწრობით საავადმყოფოში ახლა 30-მდე ადამიანი მკურნალობს. გამოძიების წინასწარი ვერსიით ხანძარი მოკლე ჩართვამ გამოიწვია. ხანძრის დროს მთელი ინდოეთი ჩაბნელებული იყო. ელექტროსისტემის პარალიზების გამო ნიუ-დელისა და ჩრდილო ინდოეთში 300 მილიონზე მეტი ადამიანი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ელექტრომამარაგება შუაღამისას შეწყდა და მეტროსა და რკინიგზის მუშაობა შეფერხდა. შუქის გამორთვამ დელიში საგზაო ქაოსიც გამოიწვია. დილით ქალაქის ნაწილს ელექტროენერგიის მიწოდება აღუდგა, თუმცა რაჯასტანის, პანჯაბის, ჯამუსა და კაშმირის რეგიონები ჯერ ისევ ჩაბნელებულია. ავტოკარ ტრაფიკის რეგულირებას საგზაო პოლიცია ცდილობს. არავინ არაფერი არ იცის. ხალხი დედის მოსკოვს უკვე რამდენიმე საათია ელოდება. მოსახლეობას უამრავი პრობლემა შეექმნა. მთავრობას არაც უხებს, რომ ხალხი ასეთ დღეშია. რკინიგზის შეფერხება შუაღამით მოხდა. ელექტროენერგიაზე მომუშავე მატარებელი სადგურში დგას. ბოლო ინფორმაციით, პრობლემა რამდენიმე საათში მოგვარდება. შრი-ლანკაში ავსტრალიისკენ მიმავალი არალეგალებით სავსე გემი დააკავეს. გემზე 28 ადამიანი იმყოფებოდა, მათ შორის 4 ქალი და 5 წლის ბავშვი. მედიის ცნობით ქვეყანაში მარტო ივლისში 533 არალეგალი აიყვანეს. ოფიციალური პირების მონაცემებით გემს ძრავა გაუფუჭდა და არალეგალები სანაპიროზე ფრანგულმა ტანკერმა გაიყვანა. ახლა ისინი სასამართლოს წინაშე მიგრაციული კანონის დარღვევისთვის წარდგებიან. გაეროს ულტოლულთა სააგენტოს ინფორმაციით 2011 წელს ავსტრალიაში შრი-ლანკიდან 12 თავშესაფრის 12000-მდე მაძიებელი შევიდა. პირველად ჩრდილო კორეის ისტორიაში სახელმწიფო ტელევიზიის კადრში ქვეყნის ლიდერის მეუღლე გამოჩნდა. ამით ბოლო მოეღო მითქმა მოთქმას ჯიმ კენ იუნის ქორწინების შესახებ. 1989 წელს დაბადებული და ჩინეთში განათლება მიღებული პირველი ლედის რისოლიუს სახალხოდ გამოჩენა ექსპერტთა აზრით კორეის მართველთა სტილის ცვლილებებს მოასწავებს. ჩრდილო კორეის წინა ლიდერის კიმ ჩენ ირის სამი მეუღლე მოსახლეობას არათუ ნანახი არ ყავდა, მათი სახელებიც კი არ იცოდნენ. კიმ ჩენ იურმა და რისოლიუმ 2009 წელს იქორწინეს, თუმცა ეს ფაქტი ის სამი წლის განმავლობაში ქვეყანაში გასაიდუმლოებული იყო.